TBC დასხვევაში ჩავთვალეთ, რომ გავრცელებული ტერმინი call center-ის ოპერატორი არ გამოხატავდა კომპანიის პირველ ხაზში მომუშავე იმ თანამშრომლების როლს, ვინც საოცარი სისწრაფით, მასშტაბური მოცულობის საქმეებს საოცარი თანადგომითა და გულმოდგინებით აგვარებენ. Ქსურდა უფრო სწორი და ზუსტი სიტყვა შეგვერჩია. ხანგრძლივი მუშაობისა და პროცესზე დაკვირვების შემდეგ გადავწყვიტეთ, რომ სწორედ ზრუნვა იყოს სიტყვა, რომელიც ყველაზე კარგად აღწერდა მათ საქმიანობას. Ამიერიდან ადამიანების საჭიროებისას დარეკავენ არა call center-ში, არამედ ადამიანებზე ზრუნვის განყოფილებაში. Ხოლო მათ უპასუხებენ და დაეხმარებიან არა call center-ის ოპერატორები, არამედ ადამიანებზე ზრუნვის მენეჯერები. Процессе დაკვირვება მგვაჩვენა, რომ ადამიანებს ოთხი ძირითადი სუპერძალა აერთიანებთ. Ამიტომ შევქმენით სუპერძალების პერსონაჟები, რითაც ჩვენ თანამშრომლებს საკუთარი თავის გამოხატვის საშუალება მივეცით. Ამ განყოფილების თანამშრომლებს აქვთ საშუალება სხვადასხვა პოზიციაზე გამოსადონ თავი და კონდეთ წინასწარ განსაზღვრული კარიერული განვითარების გზამკვლევი, რაც მათ აძლევთ საშუალებას TBC დასხვევაშივე განვითარდნენ და მიიღონ ახალი შესაძლებლობები. Საბოლოოდ ამ სახის ცვლილებით კიდევ ერთხელ გავუსით ხაზი ჩვენი გუნდის წევრების მნიშვნელობას, რადგან მათ მთავარი როლი აქვთ ადამიანების ცხოვრების გამარტივებაში.